როდესაც ვაანალიზებ რამდენი შესაძლებლობაა ქვეყანაში აგრარული სფეროს განვითარების მხრივ გული მტკივა, რომ ადგილობრივ ახალგაზრდებში სოფლის მეურნეობა საერთოდ არ წარმოადგენს პერსპექტიულ სფეროს. ეს ნიკოლოზ წაქაძის სიტყვებია, რომელმაც მისი პირველი მიწათმოქმედებიდან თითქმის 10 წლის შემდეგ აგრარულ უნივერსიტეტში ჩააბარა, ხოლო შემდეგ პროექტი აგრო-კვლევები შექმნა და ამ მიმართულებით ეს დაიწყო საკუთარი თავის მასინჯვა. რატომ გადაწყვიტა საკუთარ კარიერად აგროსფეროსთან გაეგრძელებინა კარიერა ამ მიმართულებით, როგორ აპირებს კიდევ ბევრი ახალგაზრდის ჩართვა სოფლის მეურნეობაში და რა არის საჭირო სოფლის საშენებლად? ნიკოლოზ წაქაძე გაგვცემს დასმულ კითხვებზე პასუხს, რომელიც პარალელურად Forbes Georgia 30 წამდელთა სიის წევრია. დილამშვიდობისა. მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად განიგუშა. პირველ რიგში დავიწყოთ აგრო სექტორის გამოწვევებით. როგორ ფიქრობ, დღეს რა გამოწვევების წინაშე აგრეს უბრალოდ ახლა რთველია, აქტიურ ფაზაში არის და როგორ ფიქრობ, აი ამ გამოწვევებიდან გამოსავალი რა არის? შენეული ხედვა მაინტერესებს. პირველ რიგში მინდა უსურვოთ ყველა მეურნეს და მეღვინე მევენახეს წარმატებები და ამ პრობლემების გადალახვა, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ ძალიან დიდი დარტყმა არის მათთვის ამ მომენტისთვის მოცემული მდგომარეობა, რომელიც არის ქვეყანაში რთველის მხრივ. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო არის, როგორ შეიძლება განვითარდეს სოფლის მეურნეობა ახალგაზრდების დახმარებით საქართველოში და ეს გამოწვევები, რომლებიც არის ამ მომენტისთვის ქვეყანაში, რაღაცნაირად გაქარწყლდეს. ეს ყველაფერი შეიძლება მხოლოდ მოხდეს განათლებით და ისევ განათლებაზე მიდის საუბარი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის განათლება და მოტივაცია. ეს არის ორი სიტყვა, რასაც მე ყოველთვის ვეუბნები ახალგაზრდებს და ეს არის ორი სიტყვა, რაც ყოველთვის გადაგვალახინებს ამ პრობლემებს. პრინციპში როგორც მე დავიწყე საერთოდ სოფლის მეურნეობაზე ფიქრი უნივერსიტეტში ყოფნისას, იყო ის, რომ დავინახე პრობლემები, რომლებიც გაუჩნდათ ახალგაზრდებს, დაკავშირებოდნენ თანამედროვე ტექნოლოგიებს, დაკავშირებოდნენ მენტორებს, დაკავშირებოდნენ მასწავლებლებს, მიეღოთ ცოდნა, რომელიც იყო ინტერნეტში რაღაცნაირად გამარტივებული ხერხით, ან სულაც მიეღოთ ის ცოდნა, რომელიც იყო წიგნებში, თან ისეთ წიგნებში, რომლებიც იყო საბჭოთა კავშირის დროინდელი უნივერსიტეტებში. ყველაზე მარტივი ხერხი, რომელიც ჩვენ აღმოაჩინეთ აგროკვლევების გუნდმა და პირველ რიგში მე, როდესაც დავიწყე ამის კეთება, იყო ის, რომ ახალგაზრდული და მარტივი ენით გადმოგვეცა ახალგაზრდებისთვის მათთვის სასურველი ინფორმაცია მარტივად და გასაგებად, ისე რომ არ მოწეოდეთ ამ ახალგაზრდებს ეძიათ ეს ინფორმაცია გამარტივებული ენით. ამიტომ დავინახეთ ტენდენცია ახალგაზრდებში, რომ ხდებოდნენ თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს მეურნეობები, რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ წარმართონ მეურნეობები გამართულად, რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ იცოდნენ თავიანთი საქმე და ესმოდეთ თავიანთი საქმე და დროთა განმავლობაში ჩვენ გადავიქეცით ისეთ საკონსულტაციო ცენტრად, რომელიც ახდენდა კერძოდ ახალგაზრდებისთვის კონსულტაციას და დახმარებას. ნიკოლოზ, ერთია, როდესაც გესმის ამის მნიშვნელობა, კი ბატონო, მაგრამ მეორე არის, რამდენად უკავშირებ შენ ამას საკუთარ პროფესიულ ცხოვრებას. რამდენად არის დაინტერესება ახალგაზრდა თაობაში, რომ ამ მიმართულებით გააგრძელონ მოღვაწეობა? შეგვიძლია სტატისტიკა მოვიყვანოთ ძალიან მარტივად და ეს თემა ისევ დაკავშირებული არის მეღვინეობა მევენახეობასთან. ბევრად უფრო მეტი ადამიანი არის დაინტერესებული ესეთი მამაპაპური პროფესიით, რომელიც ახალხანს ვახსენე. მაგრამ აგრონომია და აგრარული სფერო საერთოდ ძალიან მრავალ მხრივი არის. აგრონომია მოიცავს ძალიან ბევრ სფეროს, მათ შორის მეღვინეობას. და ასევე ტენდენციაზე, როდესაც საუბრობთ, ბევრად უფრო ცოტა ადამიანი აბარებს ზოგად საგანზე, როგორც არის აგრონომია. და დიდი ალბათობით და დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ მათ მხოლოდ არ ესმით დაზუსტებით, თუ რამდენ მნიშვნელოვან ასპექტს ისწავლიან ისინი აგრონომიის სწავლით. ეს ასევე მოიცავს მეღვინეობას, მევენახეობას, მეცხოველეობას და ასე შემდეგ. ამიტომ ისევ რო დაუბრუნდეთ ჩვენ თემას და ჩვენ აგროკვლევების თემას, ჩვენ ზუსტად ამაში ვეხმარებით, რომ ამ ადამიანებმა შეძლონ, გაიგონ, რამდენად მნიშვნელოვანი არის ზოგადი
აგრარული მეცნიერების სწავლა, იმისთვის რომ შემდეგ უკვე კვალიფიკაცია აიმაღლონ და შეძლონ უფრო კონკრეტული კვალიფიკაციის მიღება. ნიკოლოზ, რატომ არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, ანუ პროექტი, უშუალოდ პროექტი აგროკვლევები, მიღმა იმისა, რომ ახალგაზრდა თაობებს და მოსწავლეებს, როგორც ვიცი, ასწავლით ამ მიმართულებით და აინტერესებთ აგრო სექტორით. გარდა ამისა, კიდევ რა ბენეფიტების მიღება შეუძლია თუნდაც სექტორს, ასევე ქვეყანას და ეკონომიკას? ქვეყანას და ეკონომიკას პირველ რიგში შეუძლია ქონდეს ხიდი ახალგაზრდებს შორის ჩვენი სახით, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია მათ გადავცეთ ინფორმაცია ერთი მხრიდან, ანუ სახელმწიფოს მხრიდან და არაკერძო სექტორიდან ახალგაზრდებს და პირიქით. ანუ ჩვენ ძალიან მარტივად ვუგებთ ახალგაზრდებს, თუ რა აწუხებთ მათ, რა მოთხოვნილებები აქვთ მათ, თუ რა რისი სწავლა უნდათ, რა პროექტებში ჩართვა უნდათ და ძალიან მარტივად შეგვიძლია ამის ფორმულირება მოახდინოთ სახელმწიფოსთვის და მივაწოდოთ მათ. ახალგაზრდა ფერმერები თუ გიკავშირდებიან იმისათვის, რომ გარკვეული დახმარებები სჭირდება, ან სიტყვაზე კომუნიკაცია სახელმწიფო უწყებებთან და თქვენ როგორ აგვარებთ ამას? ხშირ შემთხვევაში ჩვენ გიკავშირდებიან ახალგაზრდები, რომლებსაც სურთ ან დაწყებით დონეზე გააკეთონ თავიანთი მეურნეობა. მათ აქვთ ესეთი ხითჩახერგილობა ინფორმაციასთან და აინტერესებთ მაგალითად, სად შეიძლება იპოვონ პროფესიონალი აგრონომი, იმიტომ რომ ხშირად ჩვენთანაც მოდის არ არის აგრარული ფონის მქონე ადამიანი. ჩვენ ხშირ შემთხვევაში გვაქვს მოვიძიებთ ინფორმაციას ჩვენ მეგობრებთან, ვიკითხავთ ჩვენ აგრონომ მეგობრებთან, თუ რით შეგვიძლია დავეხმაროთ მათ. ან მეორე ვარიანტი არის, ჩვენ გვაქვს ბაზა აგრონომების და მეურნეების, რომლებსაც ხშირი კონტაქტი აქვთ ჩვენთან და ვეხმარებით მათ უბრალოდ ამ ინფორმაციის გაზიარებით, კონსულტაციით და გამომდინარე იქიდან, რომ საგანმანათლებლო მიმართულებით მიდიხართ აგრო სექტორში, მაინტერესებს აი ამ პანდემიამ როგორ შეცვალა თქვენი ყოველდღიურობა, რამდენად გაგიჭირდათ კომუნიკაცია იგივე მოსწავლეებთან, სტუდენტებთან და განათლების მიცემა მათთვის დისტანციურად? ალბათ დისტანციურად ძალიან რთული არის, რომ ბავშვებთან იქონიო კონტაქტი და ახალგაზრდებთან იქონიო კონტაქტი სოფლის მეურნეობის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სფერო ზოგადად არის ძალიან ხელშესახები. თუ არ ჩაატარებინე ბავშვს ექსპერიმენტი, თუ არ მიგაიყვანე მდელოზე, თუ არ ანახე როგორი არის მეურნეობა, თუ არ შეახე ადამიანი ამ სფეროსთან, ძალიან რთული არის რომ მას მიახვედრო თუ რამდენად დიდი ღირებულება და რამდენად დიდი მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს ზოგადად აგრარულ სფეროს. ამიტომ დროთა განმავლობაში ჩვენ მივხვდით, რომ ძალიან დიდი გამოწვევა გვაქვს კორონავირუსის სახით და უნდა გვეძია ახალი ხერხები, მე და ჩემ პარტნიორს ლუკას, რომელიც აკეთებს ჩემთან ერთად აგროკვლევებს, გვეძია ახალი ხერხები, თუ როგორ შეიძლება და დავკავშირებოდით ბავშვებს ისე, რომ მათი ინტერესი დარჩენილიყო. ამისთვის ჩვენ დავიწყეთ, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არ ვართ არც აკრედიტირებული საგანმანათლებლო ორგანიზაცია, დავიწყეთ ჩვენეულად ძებნა, ძიება ამ სილაბუსების, რისი გადაცემა შეგვიძლია ბავშვებისთვის გასაგები ხერხით, რა შეიძლება დააინტერესოს დაწყებითი კლასის მოსწავლეებს და ვცდილობთ ამ მომენტისთვისაც კი რომ მოვარგოთ ახალ საგანმანათლებლო სისტემას, რომელიც არის მხოლოდ დაკავშირებული ქსელით და დეოკამერით. და გეგმებზეც მითხარი ნიკოშ და დავასრულოთ ამით საუბარი. რას გეგმავთ, რა სიახლეებს შესთავაზებთ მიღმა ამ საგანმანათლებლო პროგრამისა, რომელიც ახლა ვახსენეთ და როგორ აპირებთ პირადად განვითარებას? გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ხშირად ვართ ჩართულები სოფლის მეურნეობის ფორუმებში, შეხვედრებში, ონლაინ ვებინარებში, ჩვენ ვიცით თუ რა მოთხოვნილება აქვს სფეროს. ჩვენ დიდი ალბათობით ძალიან ახლო მომავალში დავაფუძნებთ კომპანიას, რომელიც შეძლებს გაუწიოს აგროკს კონსულტაცია, შეკრას ახალგაზრდა პერსპექტიული აგრონომები თავის ირგვლივ და მისცეს საშუალება დიდ კორპორაციებს, იქნება ეს დიდ კომპანიებს, იქნება ეს თუ მცირე მეწარმეებს და ფერმერებს და მეურნეებს, მიიღონ კვალიფიციური კადრი, რომელიც მათ გამოადგებათ დროთა განმავლობაში, რომლებსაც მათ შეუძლიათ ასწავლონ დამოუკიდებლად, გაატარონ სტაჟირება და უბრალოდ გაიზიარონ ახალგაზრდების ახალი ხედვა. ეს იქნება ჩვენი მომავალი კედი.
ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოზ წაქაძე იყო ჩვენ თერთა წარმატებას უსურვებ მას აგრო-კვლევების დამფუძნებელი და Forbes-ის 30 წლამდელთა სიის ერთ-ერთი წევრი. მადლობა.